Ეს არის ერთ-ერთი საინტერესო და მოტივირებული სპორტი ძლეოსნობის, რომელიც ხელს უწყობს ფიზიკური კონდიციების ამაღლებას. სანახაობრივად არის ძალიან ლამაზი და ასევე ხდება ჯარისკაცების განმუხტვა და мотивации самоглеба спортის ამ სახეობაში. განწყობა გვაქვს შესანიშნავი, ჯარისკაცები ასევე სხვა მოყვარული სპორტსმენები არიან ნამდვილად მომდომებულები ამ შეჯიბრისთვის. ეს ერთ-ერთი ნაბიჯი არის იმისთვის, რომ საქართველოში აქტიურად განვითარდეს რაგბის, ქვიშის რაგბის ფესტივალი, ესე რომ ვთქვათ, განვითარება და ქვეყანა არის და აუცილებლად გჭირდება ჯანმრთელი და კარგი ახალგაზრდობა ამ სფეროში, თუნდაც ქვიშის რაგბი. ასევე წარმატებებს ვუსურვებთ ჩვენს მოწინააღმდეგეებს, ჩვენ დიდი შრომა გვაქვს, ძალიან დიდი ჩადებული ამ რაგბის ტურნირზე და ვიბრძვით პირველი ადგილისთვის.